მოგესალმებით, ჩვენ გვირეკავს ლევან გოგიჩაიშვილი, პოლიტპატიმარი, რომელსაც უნდა სპეციალური განცხადება გააკეთოს. თქვენ მოგეხსენეთ, როგორც მოგახსენეთ, გუშინ მიუვიდა მას ციხის ადმინისტრაციიდან შეტყობინება შეწყალების შესახებ, რაზეც მან უარი განაცხადა კონკრეტულად. ამასთან დაკავშირებით ლევან გოგიჩაიშვილი მოგახსენეთ. ლევან, შეგვიძლია გააკეთო განცხადება. კი, მოგესალმებით, ყველა ძალიან დიდი მადლობა. შეწყვეტით და მოგვიტანდით რომელიც მინოთ. მე უბრალოდ მინდოდა ნან გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით, როგორშინ მოვიდა შეწყალების მოთხოვნა, ანუ ეს არის სპეციალურად არიზანის შეწყალების კომისია პატიმრებთან და იმათი თანხმობით, ანუ უარის მიხედვით შემდეგ ხელმძღვანელობს. მე ამასთან დაკავშირებით განაცხადე უარი, ბუნებრივია პირადად მე არ ვიცი პარანაის შეწყალებას მე ხელსააკაშვილიდან. მე ასევე დღეს ვესაუბრე ხალხოსან ელენე თევდორაძეს, რომელსაც დაუდასტურე ჩემი სურვილები და ჩემი მოთხოვნა ეროვნულ ვაცხადებ ამასთან დაკავშირებით უარს. მან განმიცხადა რომ რადგან მე უარი განაცხადეს შეწყალების კომისია ბუნებრივია ჩემს საქმეს არ განიხილავს, პირადად მე ლევან გოგიჩაიშვილი იქიდან გამომდინარე რომ ეს სრულიად უკანონო ხან 3 წლის ნახევრის განმავლობაში დამარდავა და სრულიად შეთითქმული ბრალდებით მიწას ან წლების განმავლობაში ციხეში ყოფნა, პირადად მე არ ვიცით მის შეწყალებას. მე მას მოუწოდებს რომ თავი არ შეიწუხო სამხელმოწერისაგან და ამ პროვოკაციისაგან, იმიტომ იმაჩნია რომ აი ამ პერიოდში მისი ეს ნავიჯი არის წინასწყვის პროვოკაცია. მე ჩემნია დრო გავიდეს და სასამართლოდ მივახსენე ჩემს მახსენს ვიდრე პრეზიდენტმა შემიწყალოს, ესე რომ მინდა ჩვენი საშუალებით გადავთვალოთ რომ მე მისგან არ ვიტყობ შეწყალებას. თქვენ როგორც გახსოვთ, უბრალოდ 3 წლის უკან ლევან გოგიჩაიშვილი და გიორგი ალხაზიშვილი დააკავეს ერთი და იგივე საქმეზე. ეს იყო 8 ივნის მომხდარი წყნეთში ინციდენტი 2009 წელს ერინაბათიაშვილის დაბადების დღეზე, სადაც ლევან გოგიჩაიშვილს ბრალად ერაცხებოდა დავით ლეჟავას თითქოს და დაჭრა, რაც იყო სრული აბსურდი. ლევანმა თქვა და მე გავიმეორებ, რომ ეს იყო წმინდა წყლის პროვოკაცია სააკაშვილის ხელისუფლების მხრიდან. იქ იყო არაერთი დარღვევა და არაერთი გამოვლინება იმისა, რომ ეს შედიოდა პირადად სააკაშვილის და მისი გარემოცვის ინტერესში, ვინაიდან ზუსტად დაკავების, ლევანის დაკავების მეორე დღეს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის უდანაშაულობის პრეზუმფციის მუხლის დარღვევა პირდაპირ მნიშვნელობით. სააკაშვილმა გააკეთა განცხადება ეკა კვესიტაძესთან, რომ თუ როგორ ჭრიდა ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი ლევან გოგიჩაიშვილი ხალხს და მისი დაკავება მოხდა კანონით და არ ყოფილა იქ არანაირი შევარდნა. ანუ პრეზიდენტი ამ ყოლაფერს რო ახსენებს, აქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იკვეთება პოლიტიკური ინტერესი მაშინ, როდესაც არ არის სასამართლო პროცესი ჩატარებული და არ არის პროკურატურის წინასწარი გამოძიებაც დაწყებული.